კურკუმინს გააჩნია ძლიერი ანტიოქსიდანტული და ანთებისსაწინააღმდეგო მოქმედება, ხელს უშლის სიმსივნური უჯრედების წარმოქმნას, აძლიერებს იმუნურ სისტემას, ხელს უწყობს გულისა და სახსრების ჯანმრთელობას. ამერიკის მედიცინის ნაციონალური ბიბლიოთეკის ვებგვერდზე 2021 წელს გამოქვეყნდა სტატია სათაურით „კურკუმინი და გულსისხლძარღვთა დაავადებები", სადაც საუბარია, რომ კურკუმინი სასარგებლო გავლენას ახდენს გულსისხლძარღვთა სისტემაზე. 2019 წელს გამოქვეყნებულ სტატიაში, რომლის სათაურია კურკუმინის თერაპიული ეფექტი ფილტვის კიბოს დროს, ვკითხულობთ კვლევების შედეგებს, რომლებიც ცხადყოფენ, რომ კურკუმინს ფილტვის კიბოს განვითარების შემაფერხებელი გავლენა გააჩნია. სტატისტიკის თანახმად ოსტეოართრიტით დაავადებულთა რიცხვი 240 მილიონს აღწევს. ეს არის მულტიფაქტორული დეგენერაციული დაავადება, რომელსაც ანთებითი პროცესები და ტკივილები ახლავს თან. აღნიშნულ ვებსაიტზე 2023 წლის აპრილში გამოქვეყნდა მორიგი კვლევის შედეგები, რომლებიც ადასტურებენ კურკუმინის ძლიერ ანტიოქსიდანტურ და ანთებისსაწინააღმდეგო ეფექტს ართრიტის დროს. კურკუმინს აქვს ძალიან დაბალი ბიოშეღწევადობა, ამიტომ მისი მიღების საუკეთესო ფორმაა კომბინაცია პიპერინთან ერთად. პიპერინი შავი პილპილის ექსტრაქტია, ის მდიდარია ალკალოიდ პიპერინით, რაც ზრდის კურკუმინის ბიოშეღწევადობას 2000%-ით. გთავაზობთ საუკეთესო ხარისხის კურკუმინს, რომელიც შეიცავს 95% კურკუმინს და 3 მილიგრამ შავი პილპილის ექსტრაქტ პიპერინს. პროდუქცია არის უმაღლესი ხარისხის. დამზადების და შეფუთვის ადგილი: ამერიკის შეერთებული შტატები, წარმოებულია GMP-ს საერთაშორისო სტანდარტების დაცვით.